Ქვემოყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ, გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ჰერეთის და ციტრუსის პირდაპირ ეთერშიც. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა ტურიზმის ინდუსტრიას შეხვდა. შეხვედრის კვალდაკვალ პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით კორონავირუსთან დაკავშირებით მოქმედი უწყებათშორისი საკოორდინაციო საბჭო შეიკრიბა და გადაწყვიტა, რომ დროებით შეჩერდება პირდაპირი ფრენები იტალიასთან. რა ელის ტურიზმს და რაზე გაკეთდა აქცენტები ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრის დროს, როგორც თავად მინისტრის ისე ინდუსტრიის მხრიდან. მიიღო თუ არა ინდუსტრიამ პირდაპირი პასუხები იმ საკითხებზე, რაც რამდენიმე დღის წინ მინისტრს წერილობითაც გაუგზავნა. დავით ჯალაღონია შეგვიჯამებს შეხვედრის დეტალებს პირდაპირ ეთერში. დათო, გამარჯობა და გისმენთ. ელენე, მოგესალმები. რაიმე პირდაპირი პასუხები ტურიზმის ინდუსტრიას ეკონომიკის მინისტრისგან ჯერჯერობით არ მოусმენია. შეხვედრის დასრულების შემდეგ ნათია თურნავამ მედიასთან განაცხადა, რომ მთავრობა კერძო სექტორთან ერთად მზად არის მაქსიმალურად ეფექტური გეგმა შეიმუშაოს იმისთვის, რომ კორონავირუსის გავრცელებით მიღებული და შესაძლო ზარალი, რაც სამომავლოდ შეიძლება მიადგეს ტურიზმის ინდუსტრიას, მაქსიმალურად შემცირდეს. აქვე ნათია თურნავამ აღნიშნა, რომ საჭიროა არა მხოლოდ მთავრობის შიგნით ამ საკითხზე მსჯელობა, არამედ იმ კომპანიებთან გავლა ამ თემის, რომელთა მიმართ, მაგალითად ენერგოკომპანიების მიმართ, კომერციული ბანკების მიმართ აქვს კერძო სექტორს მოთხოვნა ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლებს, რომ გარკვეული გადასახადების გადავადება მოხდეს. აქვე ნათია თურნავამ გამოეხმაურა იმ პოლიტიკოსების განცხადებებს, რომლებიც მიმდინარე პერიოდში მთავრობის სამოქმედო გეგმას იწუნებენ. ტურისტულ ინდუსტრიას, მათ წარმომადგენლებს გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა ასეთი გულახთილი, საქმიანი საუბრისთვის. პირველ რიგში რაც უნდა ითქვას, რომ ყველანი გჯერდებით და ეს მოვისმინეთ ჩვენ თვითონ ტურისტული ინდუსტრიის წარმომადგენლები, რომ ესენი ამ გამოწვევას უყურებენ როგორც დროებით გამოწვევას, რომელიც გადალახული იქნება უახლოეს 2 მაქსიმუმ 3 თვეში. ზოგიერთი საკითხი დაისვა ისეთი, რომელიც არ მოიცავს მარტო ხელისუფლებას, არამედ სხვა კერძო ბიზნესთან კომუნიკაციას საჭიროებს, იგივე ბანკებთან, თუ დაუშვათ ელექტროენერგიის მომწოდებელ კომპანიებთან და აქ ჩვენ რასაკვირველია არ შეგვიძლია ამ საკითხებზე ვიმსჯელოთ მხოლოდ სახელმწიფოს და ხელისუფლების შიგნით და იმ ინდუსტრიის ინტერესებიც უნდა გავითვალისწინოთ, ანუ გარკვეული დრო ამას დაჭირდება, მაგრამ ჩვენ პირობა დავდეთ, რომ ეს იქნება საკმაოდ ისეთი რეზონული დრო. არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ზოგიერთმა პოლიტიკოსმა ესე იგი გადაწყვიტა, რომ რაღაცა იაფფასიანი ქულები დაიწეროს ახლა ტურიზმს რო დაუდგა ეს გამოწვევა. ამითი მინდა ვთქვა, რომ ისინი დათურ სამსახურს უწევენ ტურიზმის ინდუსტრიას. მე მინდა მათ უთხრა, რომ შეხვდნენ ტურიზმის ინდუსტრიას და მოусმინონ. პირველ რიგში მთავარია, რომ არ დავაზარალოთ ქვეყნის იმიჯი და არ დავხატოთ ისეთი სურათი, რომელიც არ შეესაბამება სინამდვილეს და მომავალშიც, როდესაც კორონავირუსის საფრთხე გადაივლის, არ დავაზარალოთ ჩვენი ტურიზმის ინდუსტრია. სასტუმროებისა და რესტორნების ხელმძღვანელებთან შეხვედრას ასევე ესწრებოდა ბიზნეს ომბუდსმენი მიხეილ დაუშვილმა, აღნიშნა, რომ ის მაქსიმალურად ჩაერთვება ამ კერძო სექტორის პრობლემებისა, განხილვის და ასევე მათი შესაძლო გადაჭრის მიმართულებით დაგეგმილ ნაბიჯებში. აქვე მან აღნიშნა, რომ შესაძლოა მთავრობამ სამომავლოდ მიიღოს გადაწყვეტილება საბიუჯეტო გადასახადებთან დაკავშირებით საშეღავათო პერიოდის დაწესების მიმართულებით. მათი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთხოვნა იყო გადასახადებთან დაკავშირებული მორატორიუმის, ესე ვთქვათ, შემოღება. ჩვენ პირველ რიგში მოგვიწევს, რომ ეს საკითხები გავიაროთ დეტალურად ეკონომიკურ გუნდთან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, დღეს იყო პირველი შეხვედრა ამ კუთხით და მოვისმინეთ მათი, ესე ვთქვათ, საჭიროებები და მოთხოვნები. ამიტომ საჭირო არის, რომ მოხდეს მსჯელობა მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან გადასახადებთან დაკავშირებული საკითხების გადასაწყვეტად და მე დიდი იმედი მაქვს, რომ მთავრობა მხარდაჭერას, ესე ვთქვათ, გამოუცხადებს და მხარს დაუჭერს ტურისტულ ინდუსტრიას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ეკონომიკისთვის. რაც შეეხება პრობლემებს, თქვენ სასტუმროებისა და რესტორნების ასოციაციის ხელმძღვანელისგან უკვე იცით, რომ ჯავშნების დაახლოებით 90% მისი მენეჯმენტის ქვეშ არსებული სასტუმროებში უკვე გაუქმდა. შალვა ვერდაშვილის გარდა დღეს ამ თემაზე ჩვენ ვესაუბრეთ აჭარა ჯგუფის ხელმძღვანელს ვალერი ჩეხერია აღნიშნავს, რომ კორონავირუსისგან მის ბიზნესს შეიძლება ზარალი მიადგეს დაახლოებით 2 მილიონი ლარის ოდენობით.
ანაკარგი დიდია, რასაკვირველია, იმიტომ რომ ტურისტი ამ პერიოდში თავს იკავებს ჩამოსვლიდან და საკონფერენციო ნაწილით, რაც ბიზნეს ნაწილი არის. ანაკარგი იქნება საბოლოო ჯამში დიდი პოზიტიური ხარიც აგვაქვს, იმიტომ რომ მაისიდან შემოდის ჯავშნები და ანუ აღარ არის გაუქმებები, რადგან მინდა რომ დღესაც ახლა სანამ წარმოვიდოდი შევხედეთ და მაისი, ივნისი, ივლისი საკმაოდ აქტიური პერიოდია როგორც ტურისტული ჯგუფებიდან, ასევე ბიზნეს ტურიზმიდან, საკონფერენციო ნაწილიდან, თუმცა რასაკვირველია იქნება რთული 2 თვე, მაგრამ შესაბამისად შემდეგში ისე უკვე შემოვიდა და დაიწყო აქტიურად ჯავშნების შემოსვლა. მე აქვე გეტყვით, რომ შეხვედრიდან გამოსულმა რამდენიმე სასტუმროს მენეჯერმა აღნიშნა, რომ ისინი მოითხოვენ დაახლოებით 6 თვით საშეღავათო პერიოდს საბიუჯეტო გადასახადებთან დაკავშირებით. ჯერჯერობით უცნობია, როდის და რა პასუხით დაუბრუნდება მათ მთავრობა. ელენე. დავით ჯალაღონიამ შეგვიჯამა ეკონომიკის მინისტრის და ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლების შეხვედრის დეტალები პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა მას. ზუსტად 3 დღის წინ BMG-ის ანალიტიკოსმა შოთა ტყეშელაშვილმა დიდი ამბავი გახეთქა. კერძოდ აღმოაჩინა, რომ სეფში საპენსიო სააგენტოს მიერ განთავსებული თანხა ერთ დღეში 226 მილიონი ლარით შემცირდა. თავად საპენსიო ფონდის მთლიანი მოცულობა არ შემცირებულა, საუბარია მხოლოდ საპენსიო ფონდის თანხის შიდა გადაჯგუფებაზე. ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ საპენსიო სააგენტომ BMG-ს უპასუხა, რომ გასული თვის განმავლობაში საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭომ ფონდში აკუმულირებული თანხების ინვესტირების დაწყების გადაწყვეტილება მიიღო და კომერციულ ბანკებსა და სეფში არსებულ ანგარიშებზე არსებული თანხიდან 560 მილიონი ლარი სადეპოზიტო სერტიფიკატებში განთავსდა. მიუხედავად იმისა, რომ BMG მთელი ამ დღეების განმავლობაში გამუდმებით ითხოვდა მეტ ინფორმაციას, თუ კონკრეტულად სად წავიდა ეს ფული, სახელმწიფო საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭომ განცხადება მხოლოდ დღეს გაავრცელა და განმარტა, რომ თანხა 7 კომერციულ ბანკში გადაანაწილეს. საინვესტიციო საბჭოს გადაწყვეტილებით საპენსიო აქტივებზე რეალური ამონაგების გაზრდის მიზნით და მონაწილეთა ინტერესების შესაბამისად საპენსიო სააგენტომ განახორციელა 575 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია მაღალტექნოლოგიურ ადგილობრივი ლიცენზირებული კომერციული ბანკების მიერ გამოშვებულ სადეპოზიტო სერტიფიკატებში, ხოლო 15 მილიონი ლარის ოდენობის საპენსიო აქტივები ეროვნულ ვალუტაში განათავსა ბანკების ვადიან დეპოზიტებზე. საინვესტიციო პროცესი დაგროვებითი პენსიის შესახებ საქართველოს კანონის და ფულადის სახსრების და მასთან გათანაბრებული ფინანსური ინსტრუმენტებისათვის 2020 წლის იანვარში დამტკიცებული საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტის შესაბამისად, ამასთანავე კეთილსაიმედო ინვესტიციების პრინციპების სრული დაცვით წარმართა საინვესტიციო საბჭოს წევრმა დავით წიგლაურმა, რომელიც დროებით ზემოთხსენებული საინვესტიციო პოლიტიკის შესაბამისად საინვესტიციო საქმიანობის განხორციელების მიზნით დაინიშნა უფროსი საინვესტიციო ოფიცრის პოზიციაზე. ჯამური ინვესტიციების ოდენობა გადანაწილდა 7 კომერციულ ბანკში და გამოყენებულ იქნა შემდეგი ფინანსური ინსტრუმენტები: დისკონტური და საპროცენტო სადეპოზიტო სერტიფიკატი და ვადიანი დეპოზიტები. ინვესტიციების ვადიანობა განისაზღვრა 2-5 წლიანი პერიოდით, ხოლო საშუალო ნომინალური საპროცენტო განაკვეთი 14,8%-ით. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭო უაღრესად დადებითად აფასებს დროებითი უფროსი საინვესტიციო ოფიცრის მიერ განხორციელებულ ინვესტიციებს. ინტერესი ჩვენ საპენსიო თანაზოგების დაბანდებასთან დაკავშირებით მგონი სრულად გასაგებია და დიდ განმარტებებს არ საჭიროებს, მით უმეტეს, როცა ამ დაბანდების შესახებ საპენსიო სააგენტომ პროაქტიულად არ გაგვაგებინა, როცა საინვესტიციო სტრატეგიის დოკუმენტი SEPS ჯერაც არ დაუმოწმებია და როცა საინვესტიციო საბჭო განცხადებას მხოლოდ მას შემდეგ ავრცელებს, რაც BMG-მ თემა დღის წესრიგში დააყენა, ამას სრულიად თამამად ვიტყვი. ხაზს გავუსვამ იმ ფაქტსაც, რომ ჩვენი ფულიც ადგილზეა და თავისთავად ეს დაბანდებაც თუ გავითვალისწინებთ პროცენტს, ცუდი სულაც არ არის, მაგრამ ყველაზე რთული და ყველაზე საკამათო რეფორმა დიდწილად სწორედ ნდობაზე დგას, ნდობა გამჭვირვალობის გარეშე არ მიიღწევა და პროცედურები ზუსტად უნდა იყოს დაცული იმისთვის, რომ ეს ნდობა იყოს. ამიტომ მე და თელარა გელანტიამ BMG-ის მთავარმა რედაქტორმა გადავწყვიტეთ ამ ეთერში გავაერთიანოთ ის სურათი, რასაც ამ დღეების განმავლობაში თქვენ ნაწილ-ნაწილ კითხულობდით ჩვენი სააგენტოს ვებგვერდზე. მით უმეტეს, რომ ყველა ჩვენ სოციალურ პლატფორმაზე გვთხოვდნენ ამ ინფორმაციების გაერთიანებას. ჩანს, რომ არა კორონავირუსის საერთო ფონი და მთელი
აქცენტი ამ ვირუსზე და მის გავრცელებაზე, შეიძლება ასე შეუმჩნევლად ვერც ჩაევლოთ თებერვლის ბოლოსკენ მიღებულ გადაწყვეტილებებს, რომლებიც მზის შუქზე BMG-მ გამოიტანა. საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით ბევრი კითხვა გვაქვს. კითხვები კი დაიწყო იმით, რომ ლევან სურგულაძემ თანამდებობა ჩვენთვის მოულოდნელად დატოვა და შეგვირდა, რომ რეფორმისთვის ილოცებდა. თელარა, გამარჯობა. საღამომშვიდობის ელენე. რა ვიცით თელარა რიცხვებში ამის შემდეგ საპენსიო ფონდზე? ხო, პირველ რიგში დღემდე არ გვჯერა, რა თქმა უნდა, რომ ლევან სურგულაძემ თავისი ნებით დატოვა აღნიშნული პოსტი და ასე წავიდა მოულოდნელად, როცა 5 წლის ვადით იყო ის დამტკიცებული. ეს კითხვა ნამდვილად არსებობს, თუმცა ამაზე არც თავად და არც არავინ ხმას არ იღებს ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით. არადანდობის ნაწილში ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანი თემაა, რაც შეეხება უშუალოდ საპენსიო ფონდს, აქ ასეთი სურათი გვაქვს დღეისათვის 619 მილიონი ლარია საპენსიო ფონდის მოცულობა ამ დროისთვის 2019 წლის ბოლოსთვის კი დაგროვებით საპენსიო სისტემაში ჩართული იყო 960,394 დასაქმებული, რომელთა უდიდესი ნაწილი 567,453 მოქალაქე არის 40 წლამდე, ანუ ისინი, ვისაც უფლება არც ჰქონდა უარი ეთქვა სისტემიდან გასვლაზე და მათ შორის ვარ მეც. როგორც ვიცით, რეფორმა ძალაშია 2019 წლიდან და შესაბამისად 619 მილიონი ლარი სწორედ ერთ წელიწადსა და 2 თვეში დაგროვდა ფონდში ჯამურად. და ამ თანხის ინვესტირება უნდა განახორციელოს უკვე საინვესტიციო საბჭომ. დიახ, ასეა, რომელმაც თავის მხრივ უნდა იხელმძღვანელოს საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტით, ასე განსაზღვრა ეს კანონმა, როდესაც გასული წლის დასაწყისში რეფორმა მოქმედდა, მაშინ არც საინვესტიციო საბჭო იყო დამტკიცებული და შესაბამისად არც საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი. ამიტომ, რადგან თავად საპენსიო ფონდს ჩვენი დანაზოგების ინვესტირების უფლება არ ჰქონდა, ეროვნული ბანკის, ანუ როგორც საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საქმიანობის მარეგულირებლის ნებართვის საფუძველზე ფონდში აკუმულირებული თანხის ნაწილი კომერციულ ბანკებში გადაიტანეს, სადაც მას სარგებელი ერიცხებოდა, ხოლო ნაწილი, ანუ ეს იყო საჯარო მოხელეთა საპენსიო შენატანები და ასევე ყველა დასაქმებულისთვის სახელმწიფოს შენატანი 2%, სახელმწიფო ხაზინის ანგარიშიდან გადავიდა ესეც ეროვნულ ბანკში, ასევე სარგებლიან ანგარიშზე. 1 წლის განმავლობაში ასე მუშაობდა საინვესტიციო ფონდი. შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს თელარა, რომ ამ 1 წლის განმავლობაში დამტკიცდა 5 წევრიანი საინვესტიციო საბჭო, რომლის 4 წევრი უცხოელია და 1 ქართველი. ასეა, შევახსენოთ, საბჭოს წევრები არიან ოლივიე რუსო, ტიმო ვიჰერკენტა, მაიკლ რიდლი, დავით ციკლაური და ჟან ფრედერიკ პოლსენი. 5 წლის ვადით დაამტკიცა საქართველოს პარლამენტმა ისინი გასული წლის ივნისში. ამ 5 წევრიან საბჭოს უნდა შეემუშავებინა საპენსიო აქტივების საინვესტიციო პოლიტიკა, ეს დოკუმენტი, ანუ სად და როგორ უნდა მოხდეს ჩვენი საპენსიო დანაზოგების ინვესტირება. დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონის მე-13 მუხლი ასევე ავალდებულებს საინვესტიციო საბჭოს, რომ საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი დასამტკიცებლად წარუდგინოს საპენსიო სააგენტოს დირექტორს, ვინც იმ პერიოდში იყო დღეს მოვალეობის შემსრულებელი. კი ბატონო, 9 წელზე მეტი არის გასული, გვაქვს თუ არა დღეს საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი? არ გვაქვს ელენე, პრობლემაც მათ შორის ამაშია, თუმცა როგორც საპენსიო სააგენტოში გვითხრეს გასულ თვეში, ანუ თებერვალში საინვესტიციო საბჭომ შეიმუშავა საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი ყველა ტიპის საინვესტიციო ფინანსური ინსტრუმენტებისთვის, რომელიც კანონთან შესაბამისობის შემოწმების მიზნით გაგზავნილია საქართველოს ეროვნულ ბანკში. აღნიშნული ჩვენ მოვიკითხეთ სეფშიც და იქაც დაგვიდასტურეს, გვითხრეს, რომ ამჟამად მიმდინარეობს ამ დოკუმენტის განხილვის პროცესი. თუმცა, როგორც გავიგეთ, 7 კომერციულ ბანკში სადებოზიტო სერტიფიკატებში თანხის ინვესტირება მაინც მოხდა. დიახ, საინვესტიციო საბჭომ ერთ-ერთ სხდომაზე დაამტკიცა, როგორც ჩვენ გავარკვიეთ და ვნახეთ მერე ფულადის ახსრების და მასთან გათანაბრებული ფინანსური ინსტრუმენტებისთვის საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი, რითაც იხელმძღვანელა საბჭომ, მაგრამ აქ კიდევ ერთი საინტერესო დეტალი ისაა, რომ საინვესტიციო საბჭოს გამჭვირვალე კონკურსის გზით უნდა შეერჩია და საპენსიო სააგენტოს სამეთვალყურო საბჭოს, რომელიც 4 მინისტრისგან შედგება, შემდეგ უნდა დაემტკიცებინა უფროსი საინვესტიციო ოფიცერი, რომელიც კანონის თანახმად მონაწილეობს საპენსიო აქტივების საინვესტიციო პოლიტიკის შემუშავებაში და პასუხისმგებელია ასევე საპენსიო აქტივების ინვესტირებაში, ანუ საკმაოდ მნიშვნელოვანი ფიგურაა ამ პროცესში. და უფროსი საინვესტიციო ოფიცერი ამ დრომდე დანიშნული არ არის. დიახ, ამ შემთხვევაშიც არა. საპენსიო სააგენტოს პრესსამსახურის ინფორმაციით 2-ჯერ იყო კონკურსი გამოცხადებული, ბოლო
1 წლის განმავლობაში პირველ შემთხვევაში შეირჩა რამდენიმე კანდიდატი, მაგრამ საინვესტიციო საბჭომ არც ერთი მოიწონა, ჩვენთვის არ არის ცნობილი რატომ. წელს იანვარში ისევ გამოცხადდა კონკურსი, მაგრამ საინვესტიციო საბჭო ჯერაც ვერ ჩამოყალიბდა, როგორც ჩანს. ამ სიტუაციაში მოხდა შემდეგი რამ, რაც პრინციპში დასაწყისშიც აღნიშნეთ, რადგან საპენსიო სააგენტომ გადაწყვიტა დანაზოგების ინვესტირება დაეწყო და კანონის თანახმად ამაზე პასუხისმგებელია უფროსი საინვესტიციო ოფიცერი, რომელიც ვერადავერ დანიშნეს. ამიტომ 5 წევრიანმა საბჭომ ერთი თვით თებერვლიდან 3 მარტის ჩათვლით უფროსი საინვესტიციო ოფიცრის მოვალეობის შემსრულებლად დანიშნა ამავე საბჭოს წევრი დავით ციკლაური, ანუ ამ ფორმით, ასე ვთქვათ, იპოვა საინვესტიციო საბჭომ ტექნიკური გამოსავალი, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ საპენსიო აქტივების განთავსება ყოფილიყო კანონიერი იმ 7 კომერციულ ბანკში. თელარა, მე მგონი ასევე საინტერესო სად არის თვითონ ეს დოკუმენტი, რადგან არც ამ დოკუმენტის შესახებ მახსოვს, ან ღია დისკუსია, ან თუნდაც პროაქტიულად გავრცელებული ინფორმაცია, რომ ასეთი უკვე არსებობს. ნამდვილ დოკუმენტს, რაც უნდა იყოს საინვესტიციო პოლიტიკის სრულყოფილი დოკუმენტი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ველოდებით, რაც შეეხება დროებით დოკუმენტს, ეს დოკუმენტი საპენსიო სააგენტოს ვებგვერდზე თვალსაჩინო ადგილას, სადაც საინვესტიციო პოლიტიკის გრაფა არდევს, ახლა მაყურებელი ხედავს ამას ეკრანზეც, არამედ განთავსებული იყო, როგორც ჩვენ ანალიტიკოსმა შოთა ტყეშელაშვილმა აღმოაჩინა შემთხვევით, საინვესტიციო საბჭოს სხდომების ოქმში და თან დანართად და თან მხოლოდ ინგლისურ ენაზე, ქართულ ენაზეც კი არიძებნება ჯერჯერობით. ეროვნული ბანკის როლსაც მინდა აქვე რომ ხაზი გავუსვათ, რა პოზიცია აქვს მარეგულირებელს? ელენესებში სატელევიზიო ინტერვიუსგან თავი შეიკავეს, თვლიან რომ აქტივების განთავსება კანონიერად მოხდა, ჩვენ მათ რამდენიმე კითხვა დავუსვით, მათ შორის 2 ყველაზე მთავარი, რაც ჩავთვალეთ საჭიროდ, შეგვიძლია ახლა მაყურებელს მოვასმინოთ როგორც კითხვა, ისე ამის პასუხი. როგორც მარეგულირებელი, როგორ აფასებთ იმ ფაქტს, რომ საინვესტიციო საბჭოს წევრი დავით ციკლაური ერთი თვით მთავარი საინვესტიციო ოფიცრის მოვალეობასაც ასრულებდა? მთავარი საინვესტიციო ოფიცრის შერჩევასა და დანიშვნამდე დავით ციკლაურისთვის აღნიშნული ფუნქციის დროებით დელეგირების შედეგად შესაძლებელი გახდა საინვესტიციო პროცესის დაჩქარება, რაც საბოლოო ჯამში მონაწილეთა ინტერესებზე დადებითად დაისახება. რატომ გახდა აუცილებელი საპენსიო დანაზოგების ეროვნული ბანკიდან და კომერციული ბანკებიდან წაღება? მხოლოდ მაღალი საპროცენტო განაკვეთი იყო განმაპირობებელი თუ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების რეკომენდაციები? საინვესტიციო საბჭოს დროებითი საინვესტიციო ოფიცრის გადაწყვეტილება აქტივების ინვესტირებასთან დაკავშირებით შესაბამისობაშია დამტკიცებულ დროებით საინვესტიციო პოლიტიკასთან. ამასთან შეგახსენებთ, რომ კანონის მიხედვით საინვესტიციო გადაწყვეტილება მიიღება მონაწილეთა ინტერესების შესაბამისად, კეთილსაიმედო ინვესტირების პრინციპების დაცვით. აქვე აღნიშნავთ, რომ აქამდე მიღებული საინვესტიციო გადაწყვეტილების შედეგად მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა საპენსიო ფონდის მომგებიანობის მაჩვენებელი. საპენსიო ფონდის მომგებიანობის მაჩვენებელი მართლაც გაუმჯობესებულია, რადგან უკვე ბანკებში დეპოზიტზე დევს ეს თანხა 14,8%-იანი სარგებლით, როცა იქამდე იყო 9% წლიური სარგებელი, მაგრამ კითხვები გვაქვს ჩვენ სხვა მიმართულები და ეს კითხვები არც თუ ისე ცოტაა. გადაწყვეტინებ კიდევ დღეს რაღაც ამ რეჟიმში გვიწევს მუშაობა. შენ ჩართვის შემდეგ მთავარი რისკის ოფიცერი ბაქარ მარუაშვილი უპასუხებს ანალიტიკას კითხვებს. კარგია, რომ საპენსიო სააგენტო პირდაპირ კავშირზე გამოვიდა, მით უმეტეს, რომ მთავარი კითხვა და ალბათ შენც დამეთანხმები სწორედ რისკების მართვას უკავშირდება ერთ-ერთი მთავარი. დიახ, ელენე, ნამდვილად გეთანხმები. მთავარი რისკის ოფიცერმა თითოეული ტრანზაქციის დონეზე დამოუკიდებლად უნდა გააკონტროლოს საინვესტიციო პროცესიც, მათ შორის საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტში, მხოლოდ აი ამ დროებით დოკუმენტში, მხოლოდ ტრანზაქციის შემდგომი კონტროლი რჩება, რაც ალბათ ერთ-ერთი მთავარი კითხვაა, რატომ ჩვენი ინფორმაციით დოკუმენტის პირველ ვერსიაში გათვალისწინებული იყო რისკის კონტროლი ტრანზაქციამდე და შემდეგ მონიტორინგი, მაგრამ დამტკიცებულში ამას ვერ ვიპოვით. შესაბამისად, არსებული ვერსია შედარებით უფრო სუსტ კონტროლად შეგვიძლია მივიჩნიოთ. შეგვიძლია. ჩემი დასკვნა არის ასეთი. დიდი მადლობა თელარა, იმედი მაქვს ბაქარ მარუაშვილი ამ და სხვა თემებსაც ნათელს მოფენს დღეს ჩვენს ეთერში. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ რეფორმა, რომელიც თითქმის მთლიანად არის ნდობაზე დამოკიდებული, მაქსიმალურად პროაქტიული მიდგომის და გამჭვირვალობის გარეშე ამ ნდობას ვერ მოიპოვებს. კარგია, რომ დღეს კითხვების პირდაპირ დასმის შესაძლებლობა გვაქვს. საპენსიო სააგენტოს მთავარი რისკის ოფიცერი ბაქარ მარუაშვილია
ამ ჩვენთან ერთად მოგესალმებით ბატონო და დიდი მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის. ვცადვარ ყველა კითხვაზე დეტალური უღრმესი მადლობა. მოგაწოდოთ. პირველ რიგში მაინტერესებს ის, რასაც ჩვენი მაყურებელიც კითხულობს, ანუ როდიდან უნდა დაიწყოთ ის, რომ მე მკითხოთ, როგორ განვათავსო ჩემი დანაზოგი ნაკლებ რისკიანად თუ მეტად რისკიანად, კანონი ამას ითვალისწინებს, ამ ჯერზე ეს არ მოხდა. პირველ რიგში კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. უაღრესად პოზიტიური პროცესი დაიწყო. მიმდინარე დღეების განმავლობაში დაიწყო საინვესტიციო პროცესი. 590 მილიონის ჯამური ინვესტიცია განხორციელდა სადებოზიტო სერტიფიკატებზე, მაღალ რეიტინგული კომერციული ბანკების, ასევე ვადიან დეპოზიტებზე. საშუალო ვადიანობა ინვესტიციის არის 5 წელი, საშუალო შეწონილი ნომინალური საპროცენტო განაკვეთი კი გახლავთ 14.8%. მინდა მოგახსენოთ მოლაპარაკებების პროცესის თაობაზე, რომელიც ასევე გამჭვირვალობის მიმართულებით თქვენს კითხვას უპასუხებს. მოლაპარაკებები ინდივიდუალურად თითოეულ ბანკთან მიმდინარეობდა. საინვესტიციო პროცესის დასრულებისთანავე, რომ ბოლო ტრანზაქცია დღეს დასრულდა, საინვესტიციო საბჭომ გამოაქვეყნა შესაბამისი წერილი, ასევე მეც მინდა რომ საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია. მიზანი ინვესტიციის განხორციელების იყო ორი. პირველი ეს არის ჩვენი მანდატი არის მონაწილეთა ინტერესების დაცვა და რეალური ამონაგების გაზრდა, რაც მოახერხეთ, იმიტომ რომ 9%-დან 14.8%-მდე გაიზარდა. ამასთანავე მეორე მიზანი, რაც ასევე დროსთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია და უნდა აღვნიშნო, ეს არის რომ ჩვენი მოლოდინები საშუალო ვადიან საპროცენტო განაკვეთებზე არის რომ შემცირდება, შესაბამისად გვინდოდა რომ დროულად დაგვიფიქსირებია მაღალი საპროცენტო განაკვეთი შემდეგი 5 წლის განმავლობაში. ამიტომ დროს ამიტომ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. მეუბნებით, ანუ რეალურად ჩვენ მოქალაქეებმა პირველი შენატანი გავაკეთეთ 1 წელზე მეტი ხნის წინ, მაშინ თქვენ ამბობდით რომ აი ის ესე ვთქვათ კომპონენტები, რაზეც ჩვენს დეტალურად ვისაუბრეთ ჩართვაში, ადგილზე არ იყო, ამიტომ ეს ვერ ხერხდებოდა. უმეტესობა ამ კომპონენტებისა დღესაც არ არის ადგილზე, საბოლოო სახით, ესე რომ ვთქვათ, თუნდაც სტრატეგიის დოკუმენტი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს გადაწყვეტილება მაინც მოგახსენებთ ახლა რა პროცესები მიმდინარეობს საინვესტიციო მიმართულებით სააგენტოში. საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი ფულადი სახლებისთვის და მასთან გათანაბრებული ფინანსური ინსტრუმენტებისთვის უკვე შემუშავებულია, რაც მოგცავს საშუალება, რომ კომერციულ ბანკებში გაგვეთავსებია თანხები და გაგვეზარდა რეალური ამონაგები, რაც ისევ გავიმეორებ, რომ არის პოზიტიური სიახლე. მეორეს მხრივ, საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი ყველა სხვა ფინანსური ინსტრუმენტისთვის, მათ შორის თქვენი კითხვა, რაც იყო დაბალ რისკიანი, საშუალო რისკიანი, მაღალ რისკიანი პორტფელისთვის, უკვე გადაგზავნილია. მონახაზი ინტერესის შემთხვევაში შემიძლია ზოგადი მონახაზი გაგიკეთოთ, რა პრინციპებზე დგას დოკუმენტი. დოკუმენტი შეიცავს სტრატეგიულ მიზნებს, ბენჩმარკ პორტფელის ალოკაციას, ტაქტიკური ალოკაციის პრინციპებს, რისკის მართვის დეტალურ სტრუქტურას. ეს არის საკმაოდ კომპლექსური და მოცულობითი დოკუმენტი, ამიტომ ამის შესამუშავებლად საინვესტიციო საბჭომ პროდუქტიული მუშაობა განახორციელა გასული თვეების განმავლობაში. კიდევ ერთი სიახლე საინვესტიციო მიმართულებით არის, რომ სპეციალიზირებული დეპოზიტარის შერჩევის პროცესი, რაც ასევე კომპლექსური პროცესი იყო, იმიტომ რომ ეს სერვისი საქართველოში ახლა ინერგება დასასრულისკენ მიდის, ბოლო ეტაპზეა, ჩემი მოლოდინით აპრილში უნდა გაფორმდეს ხელშეკრულება შესაძლო კანდიდატთან და სპეციალიზირებული დეპოზიტართან დაკონტრაქტება უკვე მოგცემს საშუალებას, რომ ფასიანი ქაღალდები შევიძინოთ და უკვე შევინახოთ. რატომ არ საუბრობთ ამ ნაბიჯებზე და რისკი რადგან ახსენეთ? ასევე მინდა გკითხოთ ზუსტად აი ეს რისკის შეფასება ტრანზაქციის შემდეგ და დამიდასტურებთ თუ არა იმ ინფორმაციას, რაც ჩვენ გვაქვს, რომ ტრანზაქციამდეც იდო და შემდგომ გადაწყდება მხოლოდ ტრანზაქციის შემდეგ და ამის დასაბუთება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ამ დანაზოგების ფლობელების. რისკთან მიმართებაში და რისკის კონტროლის ფუნქციასთან საინვესტიციო მხარეს თუ საოპერაციო მიმართულებას დაგაინტერესებს, აქაც შემიძლია დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ. ძირითადად საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტში, რომელიც გადაგზავნილია ეროვნულ ბანკში, ტრანზაქციების ზომიდან გამომდინარე, იქნება განსხვავება როგორც ეგრეთ წოდებული წინასწარი დასტური, გარკვეულ ტრანზაქციებზე, მაღალი რისკის შემცველ ტრანზაქციებზე, გაივლის რისკის გუნდს, ჩვენ გავაკეთებთ ადეკვატურ შეფასებას, რის საფუძველზე შემდეგ საინვესტიციო საბჭო დამოუკიდებლად მიიღებს გადაწყვეტილებას. გარკვეულ ლიმიტებთან მიმართებაში ექნება უკვე უფრო საინვესტიციო ოფიცერს დამოუკიდებელი მიღების გადაწყვეტილების საშუალება, თუმცა როგორც რისკის გუნდის მიერ, ასევე სპეციალიზირებული დეპოზიტარის მიერ მოხდება რისკების ადეკვატურობის შეფასება, ასევე კანონმდებლობასთან და სხვა საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტებთან შესაბამისობის შემოწმება. ამიტომ ამ მიმართულებით საზოგადოებას და თქვენს მინდა რომ დამარწმუნებელი ინფორმაცია მივაწოდოთ, რომ საერთაშორისო სტანდარტებზე, ბაზელის სტანდარტებზე მიხედვით ხდება მთლიანად რისკის გუნდის ფუნქციების აწყობა, უკვე შემუშავებულია რისკის მართვის და კონტროლის ჩარჩო სტრუქტურა, ასევე საინვესტიციო პოლიტიკის პარალელურად ჩვენ მუშაობთ ინვესტიციის რისკის მართვის პოლიტიკის დოკუმენტზე, სადაც გაიწერება თითეული მეთოდოლოგია, როგორ დაითვლება პორტფელის ლიმიტები, რა ლიმიტებთან გვექნება და ასე შემდეგ. იმედი მაქვს, რომ პროაქტიულად მოგვაწოდით ამ ინფორმაციას და ესეც საიტნოტში არ მოგიწევს ხოლმე. კიდევ ერთხელ მინდა რომ გავიმეოროთ, რომ საინვესტიციო პროცესის ნაწილი
იყო, რადგან ინდივიდუალურად თითო ბანკთან მივდიოდა კომუნიკაცია, შეიძლება უდროო დროს ინფორმაციის გამჟღავნებას დაეზარალებია საინვესტიციო მოლაპარაკება რომელიმე ბანკთან. ამიტომ როგორც კი მთლიანი პროცესი დასრულდა, სრული ინფორმაცია მიეწოდა საზოგადოებას. ანუ კანონი გავალდებულებთ მე როგორც დანაზოგის მფლობელი. კანონთან შესაბამისობა მთლიანად ამ პროცესში კომუნიკაციის პროცესში დაცული იყო. ჩვენ თანამშრომლობთ აქტიურად ყველა მედიის საშუალებასთან, ასევე მონაწილეების კითხვებს დროულად პასუხობთ და ეს არის პირიქით გამჭვირვალობის მთავარი სტანდარტი დაცვა აბსოლუტურად გეთანხმებით. ამ ტრანზაქციასთან მიმართებაში კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმიტომ რომ მაქსიმიზაცია გაგვეკეთებია და 14.8% დამეთანხმებით, რომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პროცენტი არის ბაზარზე, აუცილებელი იყო საინვესტიციო პროცესის დასასრულისთვის გაკეთებულიყო განცხადება. უპასუხეთ და ესე ვთქვათ, იმედი მაქვს, რომ ხაზზე იქნებით. აუცილებლად იქნებით ხაზზე და 2020 წელი იქნება ძალიან პროდუქტიული საინვესტიციო მიმართულებით და ბევრი სიახლე იქნება. მადლობა. ეს იყო ბაქარ მარუაშვილი, ექსკლუზიურად ანალიტიკაში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. გვიან ღამით ჩვენი კოლეჯი არ უნდა გამოგრჩეთ ცხადია, ერთმანეთს ისევ პარასკევს შევხვდებით დროებით.